KBC Bank is საქმეს პოლიტიკური სპეკულაციების თემას უწოდებს პრემიერი მამუკა ბახტაძე მამუკა ხაზარაძეს TBC ბანკისაგან დამოუკიდებლად ბანკის აქციონერად მოიხსენიებს და ამბობს რომ თუ არსებობს კითხვები მას პასუხი უნდა გაეცეს. მე უფრო აქ სამწუხაროდ დავინახე პოლიტიკური სპეკულაციის თემა ვიდრე შინაარსობრივი არგუმენტები ხართ. თუ კითხვები არსებობს მით უმეტეს ეს რამდენადაც მე ხვდები არ ეხება ფინანსურ ორგანიზაციას ეხება ინდივიდუალურ აქციონერს ამ კითხვის პასუხისგაცემაც არ მემაჩნია მეპირადად პრობლემად. თუმცა უკაცრავად ხაზარაძის ესე საერთო დისტანცირება თუ მას გულისხმობდა ბადრი ჯაფარიძეს ვერ მოხდება. TBC ისე როგორც საქართველოს ნებისმიერი ბანკი მათი ერთობლიობა უდრის ძალიან მყარ ფინანსურ სტაბილურობას ჩვენ ფინანსური სექტორის. ყველა კომპანიის და ყველა ფინანსური ინსტიტუტის ერთად. შესაბამისად, ასე გამピროვნებება მე არ ვთვლი, რომ ეს სწორია. ის მოსაზრება, რომ კითხების დასმა შეიძლება საქართველოს ფინანსურ სტაბილურობაზე უარყოფითად იმოქმედოს, მე რა თქმა უნდა ამ თემას ვერ დავეთანხმები, ვინაიდან ეს მოწყვეტილია რეალობას. რას ფიქრობენ ექსპერტები პრემიერის ამ განცხადებაზე? ანა წერეთელი შემოგვიერდება თემის დეტალებით ანაგისმენთ. თავდაპირველად დავიწყოთ ქვეყნის მთავარი ფინანსისტის განცხადებით TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით. ქვეყნის ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით განცხადება. ვანო მაჭავარიანი შეეცადა მედიის წარმომადგენლებთან ისეთი შთაბეჭდილების შექმნას, რომ ის არ არის დეტალურად ინფორმირებული TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით. ვანო მაჭავარიანმა თქვა, რომ მისი ინფორმაციით პროკურატურას აქვს რაღაც შეკითხვები. ეს არის ციტატა ვანო მაჭავარიანის განცხადებიდან კონკრეტულად TBC ბანკის აქციონერებთან და მან მხოლოდ იცის ეს, რაც შეეხება თავად ფინანსთა სამინისტროს პოზიციას. მაჭავარიანი განმარტავს, რომ ამ უწყებას ბანკის საქმიანობასთან დაკავშირებით რაიმე პრეტენზია არ აქვს. მე როგორც ვიცი, იყო რაღაც კითხვა, პროკურატურამ გააკეთა ეს განცხადება, რომ ქონდა კონკრეტულ აქციონერთან რაღაცა შეკითხვები და საკმაოდ მე მგონი ესეთი ინფორმაციული განცხადება იყო და შეიძლება კიდე თუ რამე დაზუსტება გინდათ, კითხოთ რაზეა ლაპარაკი. მაგრამ აქედან გამომდინარე მე გეუბნებით, რომ კონკრეტულად ფინანს სამინისტროს და საგადასახადო კუთხით ამ ეტაპზე ჩვენ არანაირი კითხვები არ ქონია. TBC ბანკთან საერთოდ არანაირი პრობლემა არ არის. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ინსტიტუციას არ ემუქრება არანაირი საფრთხე. იყო პროკურატურის განცხადება კონკრეტულ ინდივიდუებთან დაკავშირებით, რაღაცა დაკითხვაზე იყო ლაპარაკი, ხო? რაღაც ტრანზაქციებზე. დაელოდოთ გამოძიებას, ან თუნდაც არ დაელოდოთ, მე და კითხეთ რაზეა ლაპარაკი. როგორც პრემიერ-მინისტრის დღევანდელ განცხადებას ასევე ხელისუფლების წარმომადგენლების ბოლონდროიდელ განმარტებებს TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით დაუშვებლად მიიჩნევენ ამ სფეროს სპეციალისტები და ექსპერტები. მათი ნაწილი დღეს აკეთებდა განმარტებას იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის დაუშვებელი არა აქციონერების, როგორც ამაზე პრემიერი და ფინანსთა მინისტრი საუბრობენ, არამედ TBC ბანკის დამფუძნებლების დისტანცირება TBC ბანკისგან, რადგან ეს ადამიანები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ფლობენ როგორც სოლიდურ წილებს, ამავდროულად არიან მნიშვნელოვანი ან თანამდებობებზე, იკავებენ გარკვეულ ადგილებს ბანკის სამათვალყურეო საბჭოში. შესაბამისად, მათი დისტანცირება და ცალკე მოხსენება ბანკის საქმიანობასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებში უნდა იყოს ახმული როგორც მიზან მიმართული ქმედება. სპეციალისტების განმარტებით, ამ ყველაფრის გათვალისწინებით ხელისუფლებას მოუწევს ამ საკითხზე უფრო დაფიქრებით განცხადებების გაკეთება. გამომდინარე იქიდან, რომ ბანკმა უკვე მიიღო სოლიდური ზიანი იმ განცხადების შედეგად, რომელიც გააკეთა მთავარმა პროკურატურამ, ეს აისახა იმაში, რომ TBC ბანკის აქციები მკვეთრად დაეცა და ამავდროულად ბანკის დეპოზიტორებმა უკვე მიმართეს კონკურენტ ბანკს. TBC ბანკის აქციების ფასები მკვეთრად დაეცა ამ პერიოდში, ეს ერთი და მეორე შეგვიძლია მარტივად შეხედოთ იმას, რომ ეს მსხვილი დეპოზიტორები და კლიენტები, რომელიც ყავდა ამ კონკრეტულ ბანკს, გადიან კონკურენტ ბანკებში. ანუ ფინანსურად და ეკონომიკურად თუ შევხედავთ, ამ ყველაფერს ცალსხად საზიანოა ეს ამ მსხვილი მოთამაშისთვის და ჩვენ ხედავთ, რომ ბაზარზე ყოს რამდენიმე მსხვილი მოთამაშე სხვა მოთამაშეებთან ერთად და რა თქმა უნდა ნებისმიერი ტიპის ისეთი ჩარევა, რაც დღეს სახელმწიფო ახორციელებს, ურტყავს არამარტო ფინანსურ სტაბილურობას, რა თქმა უნდა, არამედ ის კლიენტებსაც აზიანებს საბოლოო ჯამში. ამაზე პასუხი არავინ არ გასთამაჩორს არც პრემიერმა, თუ რატომ ახლა, რატომ 10 წლის შემდეგ და რატო დაჭირდათ ახლა სწორედ ესეთი ზეწოლა ამ კომპანიაზე, როგორცაც ისინი ახორციელებენ. მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ შეტევა, ეს არის TBC ბანკის წინააღმდეგ შეტევა, ეს ეჭქვეშაყენებს ბანკის რეპუტაციას, ბანკერი ნდობაზე დაფუძნებული ბიზნესი და მნიშვნელოვანია, რომ
ქვეყნის პოლიტიკურმა ხელმძღვანელებმა გაითვალისწინონ ის, რომ TBC არის სისტემური ბანკი, ის არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასული, მისი აქციების მფლობელები არიან არამხოლოდ მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე, არამედ ძალიან ავტორიტეტული საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები. შესაბამისად, TBC ბანკზე შეტევა ძალიან დიდ ზიანს მიაყენებს არამხოლოდ TBC ბანკს, არამედ ქვეყნის ფინანსურ სექტორს. თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ეს საქმე რაზედაც გამოძიება დაწყებული 10 წლის წინ არის მომ ხდარი. რა ვიცი, 6 წელზე მეტია გასული ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან და არავის აზრად არ მოსვლია აქამდე ამ საქმის გამოძიება. და ახლა დაიწყეს და ამას ორკესტრირებულად ყდებიან პროსავთავრობო თუ რაღაც უცნაური მედია საშუალებები, რომელიც ახალგამტეხ ცნობებსაც არ ცელებენ პარალელურ რეჟიმში. კი, შეიძლება ითქვას, რომ თავარი ეჭმიტანილი ამ პროცესში არის საქართველოს მთავრობა და ის ადამიანი, რომელსაც ყველაზე მეტი გავლენა გააჩნია საქართველოს მთავრობაზე. ქვეყნის მთავარმა ფინანსისტმა უმსხვილეს ფინანსურ ინსტიტუტთან დაკავშირებით დღეს ასევე აღნიშნა, რომ ყველა უნდა დაელოდოს მთავარი პროკურატურის შემდგომ განმარტებას, თუმცა პირველი ხმაურიანი განცხადების შემდეგ ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით პროკურატურის პოზიცია ან ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობასთან დაკავშირებით აღარ მოგვისმენია.